ოკუპირებულ გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფების სამუშაო შეხვედრა 23 მარტს გაიმართა. უმთავრესი საკითხი, რომელიც ქართულმა მხარემ დააყენა, 4 მარტს გამოხურში ქართული პოლიციის საგუშაგოზე განხორციელებული შეიარაღებული თავდასხმა იყო. ასევე საუბარი შეეხო ბოლო შეხვედრიდან დღემდე გალში მომხდარ ინციდენტებს, ქართული მოსახლეობისთვის გადაადგილების შეზღუდვებსა და გალში საკმაოდ დაძაბულ კრიმინოგენულ ვითარებას. შეხვედრას ესწრებოდა როგორც ქართული მხარე, ასევე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, გაეროს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი საქართველოში. შეხვედრაზე განხილული იყო რიგი მნიშვნელოვანი საკითხები, მათ შორის იყო კუპირველი სხეულისა ბოლო პერიოდში აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, კერძოდ გალის რაიონში, განსაკუთრებით გაუარესებული კრიმინოგენული ვითარება. ასევე საკითხი იყო დასმული 4 მარტს განმოხურში საგუშაგოზე მომხდარი თავდასხმა, ამასთან დაკავშირებით აფხაზურმა მხარემ ინციდენტი დაადასტურა, მაგრამ მონაწილეობა კატეგორიულად უარყო. ასევე ჩვენი მხრიდან საკითხი დაისვა გაუჩინარებული ქალბატონი თამარ რიგვავას თემასთან დაკავშირებით. ჩვენი ინფორმაციით ქალბატონი თამარი შესაძლებელია იყოს აფხაზეთის დე-ფაქტო ტერიტორიაზე, რაზეც ჩვენმა კოლეგებმა აფხაზური მხრიდან დაკვირდნენ დახმარება ამასთან დაკავშირებით. რამდენიმე დღეს იგი დე-ფაქტო აფხაზეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდა. აფხაზეთ პრესის ინფორმაციით განმეორებითი კენჩის სხვა 20 საარჩევნო ოლქში მოხდა. ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო კი სოხუმის პირველ ოლქში არჩევნები ჩატარებულად არ გამოცხადა და იქ განმეორებითი კენჩის სხვა 6 მაისს ჩატარდება. შევახსენებთ, რომ 10 მარტს ოკუპირებულ აფხაზეთში დე-ფაქტო პარლამენტის არჩევნების პირველი ტური ჩატარდა. შედეგების მიხედვით 25 ოლქიდან გამარჯვებულები მხოლოდ 13 ოლქში გამოვლინდნენ. როგორც ცნობილია, აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ პარლამენტში სულ 25 ადგილია, თუმცა 10 მარტს ჩატარებულმა არჩევნებმა მხოლოდ 13 დეპუტატი გამოავლინა. აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტი დაკომპლექტებულად გამოცხადდა. ეგრეთ წოდებულ დე-ფაქტო არჩევნებზე ქართული მხარე კომენტარს არ აკეთებს. ლეგიტიმური ხელისუფლება აფხაზეთში მიმდინარე პროცესებს არ აღიარებს.